საქართველოს მაყურებლის მოთხოვნით კეიკო მაცუი ორ კონცერტს გამართავს. ცნობილი იაპონელი პიანისტი საქართველოში ჯაზ სერიების ფარგლებში ჩამოვა. 16 მარტს დაგეგმილი კონცერტის ბილეთები დაბეჭდიდან 3 საათში გაიყიდა. ისტერ პრომოუშენმა მაყურებლის დიდი მოთხოვნის გათვალისწინებით ივენთოლის სცენა ვირტუოზ პიანის 17 მარტსაც დაუთმო დეტალებს ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. Ასხოვებული ყველასგან, ჩაზმებებისგან და პოპ შესრულებებისგან. 90-იანი წლებიდან მან დაიწყო მუსიკა და ეს ამ სტილს ერქვა ნიუ ეიკო გახადა უფრო პოპულარული. Stili romelits musikosma da ampodra mas qelasgan ganchkhovebuls khlis. Yaponeli pianisti Keiko Matsuis repertuari klassikur da eksperimentul jazz sdeba da mas gansakutrebuli individualizmit gamoarchebs. Nextavari namdevat from Keiko David Ahmed ai aseti formatis konsertze imdono qela danarchen khalakshi is didi sakonserto darbazis khela დარბაზებში გამოდის 2000 კაციანი 2500 კაციანი შესაბამისად მისთვისაც ძალიან საინტერესოა ეს ასე ვთქვათ კლუბური ფორმატის კონცერტი და ჩვენთვისაც ჩვენ რა ვიცი ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება მუსიკა რომელიც მსმენელმა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში შეიყვარა და კეიკო მაცუის დიდი პოპულარობა მოუტანა ჯაზ სერიების ფარგლებში შესრულდება. დიდი მოთხოვნის გამო კი მომღერალი მეორე კონცერტსაც გამართავს. ბილეთები დაიბეზა თორე სამსაათში არც ერთი ბილეთი არ იყო და ჩვენ იმის მერე უკვე ვმუშაობთ ჩვენ მეზობელ ქვეყნებთან, ინდო ჩვენს მერე უკრაინის ქალაქებში ჩადის და ჩვენ კოლეგებთან ვიმუშავთ ისე, თქვა ლიოვს გადაეტრია ერთი დღე, რომ როგორმე ერთი დღე დარჩენილი იყო კიდე თბილისში. Და 17, აი ზუსტად რამოდენიმე დღეას გადაწყდა, რას ერთი დღე დაგვითმოა და ტოვებთ თბილისში. მის ანგარიშზე ამ დროისთვის 20 სოლო ალბომია. 25-წლიანი კარიერას იაპონელი პიანისტი მსოფლიო ტურნეთი აღნიშნავს, რომლის ფარგლებშიც ის საქართველოსაც ესტუმრება. თავის დაწარმოებებიც აქ ის კომპოზიტორიც არის ამავდროულად ამბელ პროექტში მონ იღებს მონაწილეობას მე პირადად ვიცი მისი პროექტი ბობ ჯეიმსთან ერთად დუეტში ორ ფორტეპიანოზე და ნუ მე ცოცხლად მომისმენია შვეიცარიაში ორსათიან საღამოზე მუსიკოსი ყველა დროის საუკეთესო მელოდიებს ააშხერებს და მოღვაწეობის იუბილეს ფარგლებში 16 და 17 მარტს ივენთოლის სცენას დაიკავებს.